ჩაქრეთ შუქები. რა ხდება? რა ხდება? არ გესმით ჩემი, რა ხდება? Ასო რადიო მსმენელებს. დიქტატორული რეჟიმი დამხობილია. პრეზიდენტი აეროპორტის ტერიტორიიდან სახელმწიფო ლიმუზინით მიიმა. მე არ ვარ პრეზიდენტი. მე შენი ბაბუა ვარ. შენ ჩემი შვილიშვილი. რაიდანღაც მეცნობს. ვინ არიან ჩვენი მტრები? ხალხი, ჯარისკაცები. სულ ყველა ვინ ჩვენ გარშემოა. გასაგებია? ეგე? მარია მომენატრა, თქვენ ობწყინვალება. თქვენ ობწყინვალება აღარ დამიძახოთ.